საფრანგეთის მთავრობის მიერ წარდგენილი საპენსიო რეფორმის პროტესტის გამო. ელექტროენერგიის მიწოდება შეუწყდა სტად დე ფრანსის სტადიონსა და ოლიმპიური სოფლის სამშენებლო მოედანს. რამდენიმე ასეულმა აქტივისტმა აქცია გამართა და საპენსიო ასაკის 64 წლამდე აწევა მოითხოვა. ეს სიმბოლური ქმედება, რადგან ორთვენახევრის წინ დასაქმებულთა 99%-მა და საფრანგეთის მოსახლეობის 70%-ზე მეტმა უარყო ის კონტრეფორმა, რომელიც მთელ ფრანგულ საზოგადოებას ფაქტობრივად აჩუქებს. მთავრობა არ გვისმენს ჩვენ და უარს ამბობს დემოკრატიული რეფორმების გატარებაზე. დღეს ჩვენი სათქმელი ისაა, რომ მთავრობა საფრანგეთის მოსახლეობისა და ქვეყნის საწინააღმდეგოდ მოქმედებს. ჩვენს შეძლებს და გვარად ვეცდებით ვაიძულოთ პატივისცემ ხალხის გადაწყვეტილებას. მანამდე კი სტუდენტებმა საყოველთაო გაფიცვის ფარგლებში ზოგიერთი უნივერსიტეტის შესასვლელი გადაკეტეს. საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი აცხადებს, რომ ცვლილება აუცილებელია იმისათვის, რომ საპენსიო სისტემა ფინანსურად მდგრადი იყოს.